კარგი თამაშია, სკოლების ჩემპიონატი მიმდინარეობს, ზოგიერთი ბავშვი არის სხვა სკოლიდანაც, რა თქმა უნდა, არის ოთხი გუნდი დაყოფილი, გვაქვს სამი თასი, პირველი, მეორე, მესამე ადგილის და მედლების, რა თქმა უნდა. კარგი შეჯიბრებები იმართება, კარგი თამაშია, რა თქმა უნდა, ძლიერი გუნდია ყველა, ოთხივე ძლიერი გუნდია. ჩვენ პერმანენტულად ვცდილობთ, რომ ჩვენ კომპაქტურ ჩასახლებებში, განსაკუთრებით იქ, სადაც ძალიან ბევრი დევნილი ახალგაზრდა და ბავშვი ცხოვრობს, რომ ეს გასართობი სივრცე მაინც მათთვის გავაუმჯობესოთ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს საფეხბურთო ტურნირის მოწყობა, ორგანიზება, რომლითაც ჩვენ ვეხმარებით ადგილობრივ ბავშვებს იმისთვის, რომ სპორტული ცხოვრება მათი გაუმჯობესდეს და ფიზიკურად ჯანმრთელები იყვნენ. მე მგონია, რომ ძალიან უხარია, ძალიან ბედნიერები არიან, განსაკუთრებით იმიტომ, რომ ფორმებს მიიღებენ, ბურთებს მიიღებენ, მედლებს მიიღებენ და თან გამარჯვებულები იქნებიან და ასეთი იმედი, რწმენა და მოლოდინი ბავშვებში უნდა გავაჩინოთ, რომ მათი მომავალი იქნება ნათელი და ჩვენ ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ, განსაკუთრებით იმ გზაზე, რომ ჩვენ სოხუმში რო დაბრუნდებით, ეს თაობა უნდა იყოს მყარი, ძლიერი და ფიზიკურად ჯანმრთელი.